გამარჯობა, ეს არის თამაშის აწყობის ვიდეო გაკვეთილი ნომერი 8. ამ ვიდეო გაკვეთილში ახსენებთ ლუპებს. ლუპი არის კოდის ტიპი, როგორც სტეითმენტი, განცხადება, რომელიც უშვებს ჩვენთვის სასურველ კოდს, ან გამოაქვს ინფორმაცია იმ რაოდენობით, რამდენიც გვჭირდება. მაგალითად, რომ არ მოგვიწიოს სათითაო კითხვის კოდის დაწერა, რომ თამაში გამოჩნდეს, შეგვიძლია ლუპი გამოიყენოთ, რაც ერთი კოდის მეშვეობით შეძლებს ამას ნებისმიერი რაოდენობის კითხვისთვის. გვაქვს სამი ტიპის ლუპი. პირველი არის for loop. დავწეროთ update-ში ლუპები. იწერება შემდეგნაირად. წერ სიტყვა for, შემდეგ ჩხილებს ხმით და ბრეკეტებს. ჩხილებში იწერება მაგალითი, რომელიც უნდა იყოს სწორი, ეს ლუპი რო გაეშვას. მაგრამ მაგამდე შევქნათ რაიმე ცვლადი. ცვლადი for loop-ისთვის როგორ შეგვიძლია შევქნათ ლუპის გარეთ, ასევე შეგვიძლია პირდაპირ მაგალითში შევქნათ. int i უდრის 1. წერტი მძიმე. უკვე შეიქმნა ჩვენი ცვლადი, რომელიც უდრის 1. შემდეგ წერტ მაგალითს, აი ნაკლები ან უდრის 10-ზე. ისევ წერტი მძიმე. და შემდეგ მოდის i++. და ახლა რას ვაკეთებთ? პირველი გვაქვს ჩვენი ცვლადი. ეს შეგვიძლია სხვანაირადაც გავაკეთოთ, მაგალითად ცვლადი შევქნათ გარეთ. ანუ ჩვენ გვჭირდება, რომ ჩვენ ცვლადს მივთვლით ღირებულება აქ. აი უდრის 1. აქ შეგვიძლია საერთოდ შევწეროთ ეს. უბრალოდ შეგვიძლია ამ ცვლადის გარეთ შექმნა, მაგრამ ღირებულება უნდა მივთვითოთ შიგნით. რა თქმა უნდა, ღირებულება შეგვიძლია მივთვითოთ 0 ან სხვა რიცხვი, მაგრამ ეს გადააწერს ამ ღირებულებას ჩვენი ლუპისთვის. პირველ რიგში წერთ ცვლადს და მის ღირებულებას. შემდეგ გვეუბნებით მაგალითს, რა შემთხვევაში უნდა გაგრძელდეს ჩვენი ლუპი. ანუ თუ ეს ერთი ღირებულება ჩვენი i ნაკლებია ნუდრის 10-ს, იმ შემთხვევაში გაგრძელდება ჩვენი ლუპი გაუჩერებლად. და გამოუშვებს ამ კოდს რა, რასაც ჩავწერთ. მაგალითად ჩავწეროთ debug log და გამოვიტანოთ i-ის ღირებულება. გამოიტანს ეს ჩვენი კოდი. იმდენჯერ რამდენჯერაც ლუპი გამოიშვება ჩვენი i-ის ღირებულებას. პირველ ჯერზე 1-ს გამო 1-ს გამოიტანს, ხოლო შემდეგ ჯერზე 2-ს და რატომ? i++ აღნიშნავს, რომ ერთი თუნდა გაიზარდოს ჩვენი ღირებულება, ანუ თითოეულ გაშვებაზე i იქნება პირველ ჯერზე 1, შემდეგ 2, 3 და სანამ არავად 11-მდე. 11-ზე როა კოდი აღარ გაიშვება, რადგან მაგალითი იქნება არასწორი და i აღარ იქნება ნაკლები ან არც ტოლი 10-ის და გაჩერდება კოდის გაშვება. თორსე ჩინებისთვის ეს თამაში გავუშვათ და კონსოლში გადავიდეთ და რა მოხდება. როგორც ხედავთ, რადგან update-ია, ლუპი კი ერთხელ გაეშვა, მაგრამ update-ი ყოველ frame-ზე შვება, ანუ ჩვენი ლუპი ახლიდან იწყებს ჩართვას ყოველ კადრში. ამიტომ update-თან გადავიდანთ start-ში. გარდა გავიწყოთ, რომ გათიშოთ თამაში. ჩვენი ლუპი მოვნიშნოთ და გადავიტანოთ start-ში. ჩავწოთ ახლიდან. და ვუსალთ 1 2 და 10-მდე ავიდა. ამ ჩვენ გამოვიყენებთ მხოლოდ ერთი კოდი debug log-ის, მაგრამ 10 ჯერ შევძელით loop-ის მეშვეობით გამოტანა. For loop-ის გამოყენება შეგვიძლია, როცა ჩვენი ცვლადის ღირებულება ვიცით, ანუ ვიცით რამდენჯერ გვინდა რომ გაეშვოს კოდი. რა თქმა უნდა, ეს loop-ი ისე შეგვიძლია გამოიყენოთ, რომ არ ვიცოდეთ კონკრეტული რაოდენობა, მაგრამ ამისთვის ჯობია შემდეგი loop-ი გამოიყენოთ, რადგან ის უცოდ ამისთვისაა შექმნილი და მას ქვია while loop. აი შეგვიძლია წავშალოთ, დავიწყოთ წერა სიტყვით while. შემდეგ იგივენაირად ხსნით ფრჩხილებს და ბრაკეტებს. while-ისაც როგორც for-ს ჭირდება ცვლადი, შევქნათ ამისთვის ცვლადი და მაგალითში ჩავწეროთ i ნაკლები ან უდრის 10. ბრაკეტებში რაკოცად ჩავწერთ, თუ საშუალება არ მივეცით ჩვენ კოდს, რომ ჩვენი ღირებულება გაიზარდოს, სამუდამო ლუპი შეიქმნება, რაც პრობლემატურია, რადგან დაგვიქრაშებს თამაშს. ამიტომ ჯერ გამოვიტანოთ debug log-ი. i-ის ღირებულების. და შემდეგ ჩვენი ღირებულება უნდა გავზარდოთ თვითონ კოდშივე. i++. და მოკლედ ეს რას გააკეთებს? წინა შემთხვევაში თუ ჩვენი ღირებულება ფრჩხილებშივე გავზარდეთ, აქ ფრჩხილებში მხოლოდ იწერება მაგალითი, ანუ ლუპი რა შემთხვევაში უნდა გაეშვას, ხოლო ღირებულებას ვწვდით თვითონ კოდის ბლოკში.
რომელიც გვაქვს აქ. ანუ რა მოხდება? ეს ღირებულება გაეშვება, სანამ აი იქნება 10-ის ტოლი ან ნაკლები, რადგან 1-ია, იგივე ნაირად 10-ჯერ გაუშვებს ამ კოდს. ყოველ გაშვებაზე კოდი მოუმატებს 1-ს ჩვენ ღირებულებას და 10-ზე რო ავა, ლუპი გაჩერდება. და გვაქვს 10-ის. თითქმის არაფერი არ შეიცვალა. ანუ სანამ ჩვენი მაგალითი სწორია, იქამდე ეშვება ჩვენი ლუპი. ხოლო როგორც კი არასწორია ხდება, ანუ არც ნაკლებია და არც უდრის ამას, შემდეგ უკვე ლუპი გაჩერდება. იმედიადულად გასაგებად ხსნი და ბოლოს მოდის მესამე ტიპის ლუპიც, რომელიც ამ ლუპისგან ოდნავ განსხვავდება. ეს არის do while loop. ვიწყებთ keyboard do-თი, წერთ do, შემდეგ პირდაპირ ხსნით ბრეკეტებს და წერთ იმ კოდს, რა კოდის გაშვებაც გვინდა. რა თქმა უნდა, ჭირდება რომ ჩვენ ცვლადი შევქმნათ. და ჩვენი მაგალითი წერება კოდის ბლოკის შემდეგ. შემდეგ წერთ while-ს და ფრჩხილებს და ვხურავთ. ამ ფრჩხილებში წერება ჩვენი მაგალითი, რამდენჯერ უნდა გაიშვას ლუპი, ან რა შემთხვევაში. და წერთ i-ს ნაკლებია უდრის 10-ს. რა თქმა უნდა, infinite loop-ი რო არ შექმნათ, უნდა გავზარდოთ ჩვენი ღირებულება. ყოველი გაშვებისას ერთით. როგორც ვთქვი, ეს loop-ი while-ის მსგავსია, მაგრამ მისგან განსხვავებით ის ამოწმებს მაგალითი სწორია თუ არა კოდის გაშვების შემდეგ, რაც ნიშნავს, რომ კოდი ყოველთვის გაეშვება ერთხელ მაინც, თუნდაც მაგალითი არასწორი იყოს. ეს შეიძლება გამოიყენოთ ბევრი რაღაცისთვის, მაგალითად თვალსაჩინოებისთვის დავწეროთ შემდეგნაირი კოდი. შევქნათ ცვლადი ბულიონი, მაგალითად game over. უდრის false. და ასევე შევქნათ მეორე ბულიონი. დავიწყოთ ჩვენი ლუპის შექმნა. ამ შემთხვევაში თუ კომპლექსურად გავაკეთეთ რაღაცა, რომ ადვილად გაიგოთ, ამ ჩვენ კოდში ნებისმიერ ტიპის კოდი შეგვიძლია ჩავწეროთ, როგორც იცით. ჩვენ შემთხვევაში მოდი დავწეროთ if statement-ი. დავწეროთ if game over უდრის true-ს, ანუ თამაში მორჩენილი თუ არის, მარტო მაგ შემთხვევაში გაიშვას ეს კოდი. და აქ ჭირდება კოდი continue game udris false. აკავშირეთ true, რადგან თამაში გვინდა რომ გაშვებული იყოს თავიდან. და do while loop-ი იმ შემთხვევაში გრძელდებოდეს. While აკონ ჩოტერ მაგალითი, რა მაგალითის თუ სწორია ეს loop-ი გაგრძელდება, ხოლო თუ არასწორია გაჩერდება. ანუ ჩვენ გვჭირდება continue game-ი. მოვნიშნოთ, დავაკოპიროთ, აქ ჩავაგდოთ. ოჟი უდრის true. და ახლა რა გიხსნათ, ეს რას გააკეთებს? მსგავს კოდს თუ გამოვიყენებ თამაში, ლუპი ცდილობს რომ კოდი გაუშვას, მაგრამ თუ if statement-ში არ გვაქვს სწორი მაგალითი, მაგალითად თუ თამაში არ არის მოშენილი და თამაში გრძელდება, if statement-ი აღარ გაუშვებს კოდს. ანუ ეს კოდი არ გაეშვება, რადგან if statement-ის მაგალითი არ არის სწორი. მიუხედავად ამისა, ლუპი ამ პროცესს გააგრძელებს, შემდეგ შეამოწმებს continue game-ი თუ სწორია და ეს მაგალითი სწორი იქნება, რადგან აქ მითებული აქვს true არის. სწორია ნო ეს მაგალითი. სანამ თამაში ჩართული. ხოლო როგორც კი თამაში მორჩება, მაგალითად ეს თამაშის გამო ჩავარდით სადმე და პერსონაჟი ჩავარდა დაბლა და მოკვდა, ამის გამო game over-ი გადაიქცევა true-ად, რადგან პერსონაჟი მოკვდა, თამაშიც მორჩა და game over-ი სწორია. გახდა true. ამის შემდეგ loop-ი დაიწყება კიდევ ერთხელ, როგორც ყოველთვის. infinite loop-ია ჩვენი do while loop-ი, სანამ ჩვენი მაგალითი არასწორი არ გახდება. ეგ გაითვალისწინეთ ამ შემთხვევაში, რადგან game over-ი ხა სწორია, if statement-ი გახდება სწორი და პირველად გაუშვებს ჩვენ კოდს, რომელიც გარდაქმნის continue game-ს false-ად.
continue game-ი აქამდე true იყო, ამიტომ dual loop-ი გრძელდებოდა ყოველ ჯერზე, მაგრამ ეხა რადგან ეს გადაიქცა false-ად, ჩვენი მაგალითი loop-ისთვის გახდა არასწორი და loop-ი წვეც მუშაობას. იმედია მიხვდით, loop-ი როგორ მუშაობს. Loop-ებს ხშირად გამოვიყენებ, რა თქმა უნდა, ისე ხშირად შეიძლება არა როგორც if statement-ებს, მაგრამ საკმაოდ გამოსადეგარი კოდია და ჯობია რომ კარგად იცოდეთ. თუ რაიმე ვერ გაიგეთ, აუცილებლად დააკომენტარეთ და გიპასუხებთ. მადლობა ყურადღებისთვის და მომავალ შეხვედრამდე.